მაურიყო დღეს უგდიდის ინფექციურ სამომწყოფოში კლინიკის მედპერსონალის განცხადებით სამომწყოფო შენობა ბლოკ ჯორჯია საკუთრებაში აღმოჩნდა რომელმაც ის სიმბოლურ ფაზად ერთ ლარად შეიზღიდა კლინიკის ექიმების განმარტებით დღეს ბლოკ ჯორჯია წარმომადგენლები სამომწყოფოში გამოცხადდნენ რომელმაც კლინიკის ადმინისტრაციას განუცხადეს რომ ისინი გათავისუფლებული არიან სამსახურიდან და სამომწყოფოს ახალი დირექტორი ეყოლება სწორედ ამ ფაქტმა გამოიწვია კლინიკის ადმინისტრაციის თანამშრომლებისა და პაციენტების აღშფოთება ერთ-ერთმა ციენმა პროტესტის ნიშნა თვით დაზიანების მიყენებასა და ვარდებენ არდებენ ჩვენს ექანებს დავკნათ ეხლა გამოგვიჩნდა პატრონი საიდე სალიბ ნახანდე ანა თან წამალი ან გემოთ სად იყვნენ რატო არ გვაქვს იმ ვარდებას ვის დაუცოთ მას ვის შევეკითხოთ ვის რას გეუბნები რომ საავადმყოფო უნდა დაიწყო ხო უნდა დაიწყო გამოყენება რასაც ისინი გააკეთე ერთანები ექიმი პერსონები ყველა უნდა წავიდეს აქედან ესენი არიან უფროსები უნდათ ჩვენი დირექტორის გაშვება ჩვენი დაწესებულების ალბათ დახურვა რაღაცა მიზნისთვის რა არის ჩადებული არ ვიცით და მოდიან ახლა და აცხადებენ რომ დირექტორი არის მოხსნილი დირექტორი რომელმაც აი დაარსების დღიდან ჩვენი ძალებით მოვიყვანეთ სამომწყოფო ამ მდგომარეობამდე და ახლა როცა ნათელი წერტილი ჩანს ახლა უნდათ რომ განზე გაგწიონ და ეს პაციენტები რომელთა ჩვენ შვილებივით ველოლიავებით ძმებივით ველოლიავებით საკუთარი ოჯახის წევრებივით ისი არიან ის პაციენტები ჩვენთან ნახავთ ალბათ იმ კადრებსაც როგორ მოიქცა პაციენტი ისევ ჩვენი პატივისცემით შეიკავა იმან თავი სიტუაციის გამწვავებისას ადგილზე იმყოფებოდნენ სამართალდამცველები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მათ მედიასთან კომენტარის გაკეთება არის სურვეს თუმცა კლინიკის ხელმძღვანელმა მადონა სართანიამ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა რომ კლინიკის დათმობას არ აპირებს. მოიყვანეს ვინმე ზაზა ფიფია დირექტორად და უნდათ ახალი საქმე წამოიწყონ, რის თანახმა არ არის კოლექტივი და სამსახური. ესენი არიან ის ყალბი პიროვნებები, რომლებაც 2007 წელს მიითვისეს სამეგრელო სამედიცინო დაწესებულებები, მათ შორის ზუგდიდის ინფექციური სამომწყოფო, გახდნენ ყალბი მესაკუთრეები, რომლებსაც არაფერი არ გაუკეთებიათ დაწესებულებისთვის. ყოველ მოცვლაზე მატერორებდნენ პირადად მე და მეუბნებოდეთ დაქურავ. მეტი არაფერი ამადგან მე არ გამიგონია. სამართალდამცველებმა პოლკ ჯორჯია წარმომადგენლები დაკითხვის მიზნის ზუგდიდის პოლიციის სამმართველოში გადაიყვანეს, თუმცა დაკითხვის შემდეგ მათ მედიასთან კომენტარის გაკეთება არ ისურვეს.